ძალიან ბევრი გაკეთება და თითოეული მეთაგანი ოფიცი პრობლემები გადასაწყვეტი. ანალიზაცია იქნება გასაკეთებელი თუ წყალი იქნება პოზიცია იქნება. ჩვენ არავინ არ შეგვლებდა. მეორე ყველაზე მთავარი რაც გაკეთდა რომ კოლარაჩ მეთაგანიც უნდა მემჯერა ჩემი ხალხის იმ ადამიანების და პირდები თითოეულ მათგანს ამ ჩვენი ურთიერთდაჯერების რეჟიმში რომ ყველაფერი ის რასაც მე პირდები ჩემ მოსახლეობას, ჩემ ახალციხელებს, ჩემ საყვარელ ადამიანებს რომლებსაც თითოეულ მათგანს მე ძალიან ახლოს ვიცნობ და თითოეული ქუჩის, თითოეული უბნის, თითოეული დასახლების პრობლემა ძალიან კარგად ვიცი პირდები ერთ რამეს რომ ეს პრობლემები აუცილებლად გადაწყდება ახლა ზუსტად მაგას ვეუბნები ბიჭო ამას რა როგორ არის ცი წყალზე წყალი ჩადებული ო მაგის გარდა რავი ბინაჩენ როეს ქვის არხებია 19 საუკუნე ეხლა ჩვენ შეხვედრა გქონდა ჩვენი ახალციხის მერის ბადონი გია კობაძესთან მომისმინეთ იმისი თავისი პროგრამა მომწონს ეგ პროგრამა თავისი გუნდთან ერთად შეხვედრები აქვს ბევრი ხალხთან იმედი მაქვს რომ მაგის რაც შემპირდებიან იქნება გაკეთებული ჩვენ ყველა ვისნობთ რომ ეს ადამიანი შრომის მოყარია, კეთილშობილი ადამიანია და ყველა ჩვენ დაგას იმედი გვაქვს რომ რაღაცა წარმატება იქნება, წინსვლა იქნება.